ზოგადად პიროტექნიკა მანდამაინც კარგია ესეთი გაფრქვევის თვალსაზრისით არ არის ხაერში, იმიტომ რომ ეს დენტი ილექება საბოლოო ჯამში და პრობლემას ქმნის ტროპოსფერული ოზონთან დაკავშირებით, იმიტომ რომ დამატებით დაბინძურების კერა არის და სერიოზული პრობლემა. თავიდანვე ვითხოვდით, რომ აიგზალოს, არის ბევრი ქვეყანა, ჩვენი მეზობელი ქვეყნებიც არის, სადაც აკრძალულია პიროტექნიკის გამოყენება და სამწუხაროდ არანაირი ქმედითი ესე ვთქვათ, გადაწყვეტილებები სახელმწიფოს მხრიდან გაკეთებული არ. დღეს დადგა ეს საკითხი პიროტექნიკასთან დაკავშირებით, ჩემთვის ცოტა გაურკვევლია, რატომ მანდამაინც დღეს გასაგებია, რომ ვიღაცები ძალიან შეწუხდნენ ეთქობა ამასთან დაკავშირებით, როგორც იქნა მიხვდნენ, რომ პრობლემატური თემა არის პიროტექნიკა, მაგრამ აქ ისევ არ არის ლაპარაკი ამ კანონპროექტში, არ არის საუბარი იმაზე, რომ აიგზავნოს. არის საუბარი, რომ რეგლამენტირება გავაკეთოთ და ლიცენზირება გავაკეთოთ, რაც ჩემთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უფრო უარეს სიტუაციას მივიღებთ, არა დადებიც, არამედ უფრო უარყოფით. ძალიან იზრდება კორუფციის ნაწილი ამ იმაში, ვინ მიიღებს ლიცენზიას, ვინ არ მიიღებს ლიცენზიას, რა პირობებით მიიღებს. ეს ყველაფერი გაუგებარი საერთოდ და არის რიგი ქვეყნები, რომელიც მარტო სახელმწიფოს აძლევენ უფლებას პიროტექნიკის გამოყენების ძალიან დიდი დღესასწაულების შემთხვევაში და სხვა ანუ პირებს, ფიზიკურ პირებს ამის უფლება არ აქვს. ჩვენ ვითხოვთ აკრძალვას და არავითარ რეგლამენტირებას. უბრალოდ აკრძალვას. იმიტომ რომ ეს არის ასახიჩრებს ჩვენ მომავალ თაობას და არის პრობლემა. ასეთი პირდაპირი გამოყენების უფლება მეზობელს აზერბაიჯანში აკრძალვა სრულად პიროტექნიკის გამოყენებისა. სრული აკრძალვა საერთოდ ვერ შეიძლება. რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, აგრეთვე არის რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, ბევრი ევროპულმა ქვეყანამ ვარი ამასთან დაკავშირებით, მხოლოდ დიდ განვითარებულ ქვეყნებს მხოლოდ სახელმწიფოს აქვს უფლება გამოიყენოს პიროტექნიკა და არავითარ შემთხვევაში კერძო პირებისთვის ეს არ არის დაშუქებული.